იესო ქრისტეს ცხოვრების წესები. ქრისტიანებისთვის იგი სამყაროს მეუფეა, ღმერთის ერთ-ერთი ჰიპოსტასი, მაცხოვარი, რომელმაც ადამიანთა ცოდვები გამოისყიდა. იესო ქრისტე, ქრისტიანული მოძღვრების ცენტრალური ფიგურა. იესო ქრისტეს ცხოვრების წესები. მუქთად მიიღეთ, მუქთად გაეცით. ყოველი, რომელიც ქალს ჟინით უცქერს, თავის გულში უკვე იმრუშა მასთან. ნუ შეიგროვებთ თქვენთვის საგანძურს დედამიწაზე, სადაც ჩრჩილი და ჟანგი ანადგურებს მათ, ქურდები ძირს უთხრიან და იპარავენ. ვისაც უნდა რომ პირველი იყოს, ის ბოლო იქნება ყველას შორის და მსახური მათთვის. მახვილი შენი თავის ადგილას დააბრუნე, რადგანაც ყველა, ვინც მახვილს ამოიღებს, მახვილითვე დაიღუპება. ყოველი, ვინც ცოდვას ჩადის, ცოდვის მონაა. ყოველი სამეფო, რომელიც დაიყო, დაცარიელდება და ყოველი ქალაქი ან სახლი, რომელიც დაიყო შიგნიდან, ვერ გაძლევს. თუ ისინი გიყვართ, ვისაც თქვენ უყვარხართ, ამისთვის მადლობას ვინ გადაგიხდით, რადგან ცოდვილებსაც უყვართ მათი მყვარებლები. იყავით ბრძენი, როგორც გველი და უბრალო, როგორც მტრედი. უბედურება თქვენ, ფარისევლებო, თვალთმაქცებო, რომლებიც ქვრივთა სახლებს იტაცებთ და თვალთმაქცურად დიდხანს ლოცულობთ. ამისთვის კიდევ უფრო მეტად დაისჯებით. ვერაფერი, რაც შედის ადამიანში გარედან, ვერ წაბილწავს ადამიანს. რაც გამოდის ადამიანისგან, სწორედ ის ბილწავს მას. როდესაც სიკეთეს აკეთებ, ნუ გახვირი საყვირივით, როგორც ამას თვალთმაქცები აკეთებენ სინაგოგებსა და ქუჩებში, რათა ხოტბა შეასხან მათ. სული მხნედ არის, სხეული კი უძლურია. ფხიზლად იყავით, რადგანაც არ იცით, როდის მოვა ღმერთი თქვენი. და მიეწებება კაცი თავის ცოლს და იქცევა ორი ერთ ხორცად, ისე რომ უკვე ორნი კი აღარ იქნებიან, არამედ ერთი ხორცი. არ გამოსცადო უფალი ღმერთი შენი.